დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოდის ახალი ინიციატივით, რომელიც არის პასუხი იმ უკიდურესად სერიოზულ გამოწვევაზე, რომელიც დგას დღეს ჩვენი ქვეყნის და მთელი რეგიონის წინაშე. ის რაც ხდება უკანასკნელი კვირების მანძილზე, როდესაც ჩვენ ვხედავთ ღიად და აშკარად, რომ ფაქტიურად საქართველოში ოკუპაციის ხანა დასრულდა და იწყება ღია და აშკარა ანექსია ჩვენი ტერიტორიების, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი სრულ სამხედრო მობილიზაციას აცხადებს საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ თავდასხმითი შესაძლებლობების გასაძლიერებლად, რითაც საფრთხეს უქმნის შავი ზღვის აკვატორიაში უსაფრთხოებას, და ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი ხელისუფლება სამწუხაროდ ამ ყველაფერზე ვერცემს ქმედით პასუხს და მხოლოდ იმით შემოიფარგლება, რომ მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ შეფასება მისცეთ მათ რუსეთის ქმედებებს, ვფიქრობთ დროა, რომ რუსეთის აგრესიას ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში დაუპირისპირდეს ქართული საზოგადოება, დაუპირისპირდეს სრულიად პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრი. სწორედ ამიტომ დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მიმართავს საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციას, მიმართავს საზოგადოების წარმომადგენლებს, მიმართავს არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ დავიწყოთ კონსულტაციები იმისათვის, რომ ჩვენ ერთიანად შევიმუშავოთ პოზიცია და მიმართვა საერთაშორისო თანამეგობრობისათვის. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღეს, როდესაც სამწუხაროდ საქართველოს ოკუპაციის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უკვე ღია და აშკარა ანექსიის პროცესი მივიწყებას ეძლევა საერთაშორისო ასპარესზე. ჩვენ ხედავთ, რომ თავისუფალი სამყაროს ლიდერების შეხვედრაზე, როდესაც გერმანიის კანცლერი ხვდება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, საუბრობენ უკრაინაზე, მაგრამ არავის აღარ ახსოვს საქართველო. ჩვენ ხედავთ, რომ როდესაც რუსეთის პრეზიდენტი გამოსცემს ბრძანებულებას, რომლითაც ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სამხედრო შენაერთები ერთიანდება რუსეთის ოფიციალურ ჯართან და სამხედრო შენაერთებთან, ესეც უპასუხოდ რჩება ყველა მხრიდან. ჩვენ ხედავთ, რომ მიმდინარეობს აფხაზეთის თვითგამოცხადებულ რესპუბლიკაში ქართული რკინიგზის აღდგენის სამუშაოები, რაც ასევე გაამარტივებს რუსეთისათვის სამხედრო ტვირთის გადაზიდვას ამ რეგიონში. სამწუხაროდ, ეს ყველაფერი მოითხოვს ძალიან სწრაფ რეაგირებას და სწორედ ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იმედს გამოთქვამს, რომ ყველა სხვა ოპოზიციური პარტია, ისევე როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენთან ერთად ხმას მიაწვდნენ საერთაშორისო თანამეგობრობას უახლოეს დღეებში და გამოხატავენ უკიდურეს შეშფოთებას და მოუწოდებენ რეალური პოლიტიკური და ეკონომიკური ბერკეტების ასამოქმედებლად რუსეთის წინააღმდეგ. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომ გაკეთეთ ეს დღეს, იმიტომ რომ იგეგმება ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების შემდეგი რაუნდი და ასევე ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, როდესაც ევროპაში ჩვენ გვესმის, რომ ზოგიერთი ევროპული სახელმწიფო კითხვის ნიშანს ცვავს, არის თუ არა აუცილებელი რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გაგრძელება. უმოქმედო და სამწუხაროდ შესაბამისი პოლიტიკის არ მქონე ხელისუფლების პირობებში პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის წინაშე უნდა ავიღოთ ჩვენ ოპოზიციურმა სპექტრმა და ქართულმა საზოგადოებამ. ეს ყველაფერი რაც ხდება არის პირდაპირი შედეგი იმის, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება უკვე 5 წელი ახორციელებს ეგრეთ წოდებულ რაციონალურ პოლიტიკას რუსეთთან მიმართებაში, რომელიც სამწუხაროდ შესაძლებლობას აძლევს რუსეთს, რომ გეგმაზომიერად განახორციელოს ყველა საკუთარი ჩანაფიქრი ჩვენს ქვეყანასთან მიმართებაში და განამტკიცოს საკუთარი პოზიციები ჩვენს რეგიონში.